ყველანი ვერი თქო გადასავლები ახალი ძველი მეგობრები საყვარელი წეულები გამოწეულია უზაური და ზუსტად დაგიწყება ბატარების სამსახური თუ დაგაჩნია რაიმე სახის ჯაკურული მიზნები და ხდება წინა მსაზრიანი ბავშვების ხიზნები და ცდები შენ თუ გასაირნება იორი გოლია ის ხომ მხიარული ცელქი ბავშვების ტერიტორია ისტორია ის რომ ახალ წელს უხდება სიმღერა ფერადი პეპლების მაგივრად პიპქების დაჭერა გავრცელდა და დასტურდა კიდევაც ასეთი ჯორი თურმე მეგობრობენ Funkids და Samory მო უსვენრები მუდამ და კიმკიცა თოვლის გუნდამ თოვლიანი დილით რომელიც გამოტოვა ძილის გუნდამ ნუ ზიხარო მოქმედოთ ყველა ხომ აკეთებს რამეს როგორც ცელქი ბავშვებიამ ახალი წლის ღამეს